მოგესალმებით, ქორუმი გვაქვს, ამრიგად ვიწყებთ თავდაცვისა და უსაფრთხოების კომიტეტის სხდომას. დღის წესრიგში გვაქვს ერთი საკითხი, რომელიც ეხება დეპუტატების მიერ წარდგენილ კანონპროექტს საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. დაჩქარებული პროექტია, მესამე მოსმენით ვიხილავთ. გთხოვთ დავამტკიცოთ აღნიშნული დღის წესრიგი. მადლობა და მოხსენებელი გახლავთ ბატონი არჩილ გორდულაძე. გთხოვთ ბატონო არჩილ. მადლობა ბატონო თავმჯდომარე, მგვალოგება მესამე მოსმენით განსახილველად წარმოგიდგენთ კანონპროექტს. მიმდინარე პერიოდში არ არის რედაქციული ხასიათის ცვლილებები, გამოთქმული შენიშვნები, იურიდიულ დეპარტამენტს თუ იქნება აღნიშნული ხასიათის მოსაზრებები, რა თქმა უნდა, ვიმსჯელობთ, გავითვალისწინებთ და პლენარ სხდომაზე წარმოვადგინთ. კითხვები თუ იქნება, მზად ვარ უპასუხო. კითხვები თუ არის, არ არის რედაქციული ხასიათის შენიშვნები კანონპროექტში. მადლობა. მაშინ ვუყაროთ კენჭი, ვინ არის მომხრე აღნიშნული კანონპროექტის? მადლობა. წინააღმდეგი არ გვყავს. დიდი მადლობა, სხდომა დახურულია და დამდეგს გილოცავთ ყველას კიდევ ერთხელ.